გალვეი არის პატარა ქალაქი ირლანდიის დასავლეთ სანაპიროზე. დააარსეს ანგლო-ნორმანებმა დაახლოებით მე-13 საუკუნეში და ითვლება შუა საუკუნეების ქალაქად. გალვეის ხშირად ირლანდიის გულს უწოდებენ და აქ მოხვედრისთანავე იგრძნობთ იმ ენერგიას, რომელსაც ეს ქალაქი ასხივებს. აქ შუა საუკუნის ქუჩებში ხშირად გაიგონებთ ირლანდიურ ტრადიციულ მუსიკას. გალვეიში ერთ-ერთი ტურისტული ადგილი არის ესპანური თაღი და საინტერესო ისტორია აქვს ამ ესპანურ თაღს. ძველ დროს გალვეიში ბევრი ესპანური გემი შემოდიოდა და შემოჰქონდა ტკბილეულობა, ღვინო და სხვადასხვა პროდუქტები. ქალაქის კედელთან იყო პატარა თაღი, სადაც ესპანეთის გემები ხშირად იკავებდნენ ამ ადგილს და ამიტომაც ადგილობრივებმა ესპანური თაღი უწოდეს.